შემდეგი ეს ძალიან მსუბუქი ყუთია და შეიძლება არც გავხსნო და გადავაგდო. რა შეიძლება ეხა ამაში იდოს, მე მგონი კატარა ძაღლი ახატია. მე მგონი რაც გვინდოდა ისაა. მე მგონი ეს იყიდვასაც, ანუ რის ყიდვასაც ჩვენი კატისთვის ვაპირებთ ხოლმე, მიასთვის ვაპირებთ ხოლმე, ისინი ამოდის სულ. ეს არის წყლის შადრევანი. ამაში წყალს ასხავ, ამას ზემოდან ახურავ, აი ესე. მერე ამას ესე უკეთებ აქ და წყალი მუდმივად მოძრაობს. ამაზე მე ვიძახდი, რომ მიას უნდა მოყვიდო აუცილებლად მეთქი, იმიტომ რომ სულ ონკანთან მიგბის ხოლმე და ონკანთან სვავს ხოლმე წყალს. თავისი ფილტრიც მოყვება, როგორც მივხვდი ეს ფილტრია და ძალიან მაგარი, ანუ რასაც ვიძახი უნდა მიყიდო მეთქი, თვითონ ამოდის ამ ამანათებში. ანუ ეს ძალიან კაი რაღაცა. მე თუ მკითხავთ, აბსოლუტურად ყველა კატა ვისაც აყავს ძაღლი, ყველასთან უნდა იყოს ეს, რომ მიეჩვიონ აქედან დალევას. ძალიან კაი რაღაცა, ეს წყალი იტრიალებს სულ. USB შესაერთებელი აქვს და რა ვიცი, ძალიან კომფორტული, ნუ ეს ამერიკული თავები არ შემიძლია, მაგრამ არა უშავს ამას ვიყიდი. მია ნახე. სულ ონკანი დასვან ხოლმე წყალს. ეხა ეგ მიხვალ და აქედან დალევ. აი იქიდან, აი. ონკანთან გომელოდები ხოლმე. შემდეგი, ეს ძალიან მსუბუქია და ძალიან რაღაცა ცუდი რამე უნდა იდოს, გული მიგრძნობს. ვაიმე. მაგარი გოი. მამოგვივიდა მანქანის პავაროტნიკი და ამავდროულად, პავაროტნიკი არ არის ეს. ნათურების დალნი ბლიჟნი, რა ესე. აი ესე უნდა გავუკეთოთ ხოლმე გამატარება, ვუთხრა. რომელი მანქანის არის? არ ვიცი, ძალიან მაგარი რაღაცა. რავი, ვიზუალურად პრიუსისაც გავს ძალიან. რა ვიცი, აი მანქანის წოდნეები, ხა თქვენ ძალიან ბევრი მეყოლებით, რომელი მანქანის იქნება თქვენი აზრით? მე პრიუსისას ვამბობ, რომ პრიუსისას გავს ძალიან. რომელი პრიუსი, ზოგადად არ მკითხოთ რომელიღაც ეს. ერთ სიტყვით თუ რამეა და ვინმეს დაჭირდა გვაქვს.